მდუმარე კლდეებს შორის ქციის ხეობაში ორი მდინარის შესართავთან საუკუნეებია ქვის ქალაქი სუნთქავს დროის გარეშე. ეს დაკარგული ცივილიზაციაა. გაუვალ ჯუნგლებში ჩამალული ცივილიზაცია, რომელიც სამშვილდის კანიონში უკვე 1000 წლეულებია არსებობს. ეს დასახლება იმდენად დიდი იყო, რომ მთელი სამშვილდის კანიონის ირგვლივ გამფენილი ტერიტორია სამშვილდის ქვეყანად მოიხსენიებოდა. მისი მთლიანი სიგრძე 90 კილომეტრია და სოფელ ნახიდურიდან ქალაქ წალკასთან მთავრდება. შესასვლელის ორივე მხარეს არსებობდა ციკლოპური სიმაგრეები და ლოგიკურად დიდი მიხვედრა არ ჭირდება, რომ ეს იყო ერთგვარი გამაგრებული კარიბჭე მეგაპოლისის საზღვართან, რომელიც მას იცავდა. აი ეს კედელის დაახლოებით 4-5 მეტრის სიმაღლის არის და თქვენ წარმოიდგინეთ, ყველა ქვა არის მთლიანად უმაგრებლად დაწყობილი. მოდი გულწრფელად ვთქვათ, აი ეს ვიზუალი, რასაც ახლა მე ჩემი თვალით ვხედავ, მართლაც ძალიან გავს ინკების და აცტეკების ცივილიზაციას და მათ ნანგრევებს, მაგრამ ესენი გაცილებით უფრო ძველია, 1000 წლეულებით უფრო ძველია და მთლიანად ხრამის ხეობის ეს ტერიტორია ზეძუნარით არის დაფარული. ფაქტობრივად გაუვალი ჯუნგლებია და შეუიარაღებელი თვალით ძალიან რთულია შეამჩნიო ეს ტერიტორია. თვითონ აქ მოსვლაც და ამათი პოვნაც ძალიან რთულია. თუ კონკრეტულად არიცი რა კონკრეტულ ლოკაციაზე მიდიხარ. აი დააკვირდით ამ ქვებს, რა ხელმა შეიძლება აშენოს ეს ქვები და ამ წონის ქვები როგორ შეიძლება ასე ზუსტად ჩაალაგო ერთმანეთში. ასეთი სიმაგრეები, ასეთი ოთახები, სასახლეები არის ძალიან ბევრი ამ ტერიტორიაზე. დემოგრაფიული აფეთქება შეიძლება უწოდოთ ამას, იმიტომ რომ რამდენადაც ცნობილი არის იმ პერიოდში ამ კონკრეტულ ძალიან პატარა ტერიტორიაზე 100,000-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობდა თურმე. არ ვიცი, აი ნამდვილად საოცარი ადგილია და ჩვენ კიდე გავაგრძელებთ მოგზაურობას ამ დაკარგულ ცივილიზაციაში. იქაც რამხელა გამოქვაბულების კომპლექსია მთელ სიგრძეზე. ხო, აი აქაც ის ნაგებობების კედლებია, აქაც ჩაქცეულია. შესასვლელი იყო როგორც ჩანს. აქ სულ საცხოვრებელი ნაგებობებია მთლიანად ამ ტერიტორიაზე.
ხო, აი ეს ოთახს ეტყობა და აქ დიდი ოთახი იყო აქეთ. ენეოლითური ხანის ნაგებობები მთავრდება სადღაც აი ამ ახალ ქალაქთან. მთავრდება თუ გრძელდება კიდე. საქმე რაში ეცი, ჩვენ ახლა რადგან ხრამის ხეობას ვუყურებთ, თვითონ აქვე დასაწყისიდანვე არის თვითონ ხრამის ხეობის. თორე თვითონ მეგალითური ნაგებობები მთელი საქართველოს ტერიტორიაზეა. აბსოლუტურად. და ამ კონკრეტულ ტერიტორიაზე რატომ არის გამორჩეული? იმიტომ რომ თვითონ იყო პატარა ადგილი, სადაც დიდი დემოგრაფიული აფეთქება იყო, ხო? კონცენტრირებულია აი ეს წარმოუდგენელი რაოდენობის, ანუ სხვაგან თუ რამდენიმე 10 კილომეტრია თქვა ერთიდან მეორემ დაცილებული, აქ ზოგიერთი გადამულია ერთმანეთზე რა და ესე გრძელდება 90 კილომეტრის მანძილზე. ანუ წარმოუდგენელი რაოდენობის დასახლება იყო. და შეიძლება გვაფიქრებინებ ზუსტად ამ დემოგრაფიულ სიმჭიდროვეზე და საერთოდ მოხდა ერთ რაღაც პერიოდში მეტისმეტად ბევრი ადამიანი ცხოვრობდა. იმდენად დიდი დასახლებებია. რა კარგი სახით არის შემორჩენილი. ხო, ეს ჩვენ ვარაუდობთ, რომ ალბათ უფრო გვიანდელია, იმიტომ რომ კირხსნარია გამოყენებული და პატარა ქვებითაა ამოშენებული. გავს ძალიან გავს თონეს. შეიძლება ყოფილიყო ქურა. იმიტომ რომ აქ რაღაც ძირზე ესა გამოსასვლელი და უცნაურად არის თონისთვის გარშემო ვერ შემოული, რომ ჩააკრაში. მსხვერპლ შეწირვისთვის ან რაიმე მსგავსი არ ვიცით სიმართლე გითხრა, რაღაცა მაშინ უნდა იყოს, უნდა გაითხაროს რა ყველაფერი და შესწავლილი იქნეს. ახლა ამის შეიძლება რაღაც იყოს. კირქვას შეგვიძლია დავადგინოთ მე რომელი პერიოდი შეიძლება იყოს. ახლა ეს კირქვით არის შედუღებული, ხო? ხო, თითქოს გავს, კირქვას გავს კი. ხო. აი. აწყობით არ არის, ჩვეულებრივად დაშენებული არის კირქვა. ზედ არის დაშენებული, მთლიანად ძირიდანვეა დაშენებული. და შემოლესილია მერე მთლიანად და ქვემოდან აქვს ღრმული ხო რაღაცა? ხო, შეიძლება რამეს ასხავდნენ კიდეც რეზერვუარი იყოს. მაგრამ ანალიზი ჭირდება ყველაფერს. თუ ვერ აღმოაჩინოთ, წიდები უნდა იყოს მაშინ სადმე და ასე შემდეგ და თუ არა, შეიძლება სულაც თონე იყო. ჩვენ მგონია რომ ვითომ ეს რომელ ეპოქაში აშენებული ის არ ვიცით. აი, რამხელა კედლებია. ამტრევდნენ რაღაცით, ერთ რამდენიმე ადგილზე ვნახეთ სოლების ჩვენ. კვალი. სოლების კვალი, ხო, ვნახეთ, მაგრამ ну ცოტა უცნაურია რა. თანამედროვე ემეთ ვიცით, რომ მაგ პერიოდში ლითონი რკინა არ უნდა ქონოდათ და სპილენძი და ეს ნაკლებად ბრინჯაო კი ბატონო, მაგრამ ამხელა რამასალით ამზადი. ამის გახეთქვა. აი, გახედნოე. იქაა შემოსასვლელი, ისა ნახიდური. სოფელი, თანამედროვე სოფელი და იქიდან იწყება ჩაჭრილია მთლიანად კანიონი მთლიანად უეცრად ფართოვდება რა. იქ არის რაღაც 200 მეტრი იქნება სიგანი. აქეთ უკვე ხედავ რამე 1-2 კილომეტრი ნახევარი მაინც არის. აი ეს აქ ნახე რამხელა კედელია შემორჩენილი, სიგანი კედლის. ვა, აი და ეს მეორე უზარმაზარი დარბაზია საზღვრება. იმის უკან კიდე არის და ზემოთ თავისთავად ეს კალუები აქვს კიდე. აქ როგორც ჩანს ძალიან დიდი ის იყო, ანუ ოჯახიანი ეს. აი ამ კედელზე ეტყობა მშენებლობის სტრუქტურა, ხედავ? აი ქვები როგორა ერთმანეთზე მორგებული. აი შეხედე რა. ენერგია ჩასმული რა თითქოს ერთმანეთზე. და თვითონ დიდი ქვის გარშემო ისია შემოლაგებული, გვირლას ყვავილის გავს. და ესია თითქოს ძალიან ბევრ ადგილზე. აქ შედარებით ისე ჩანს, მაგრამ არის ესეთი მეგალითები, სადაც იმდენად კარგად არის ეს გამოკვეთილი, რომ აი გაგიკვირდებათ თვალსაჩინოება პირდაპირ. აი ქვადებს, არა ნებისმიერი რა იყო. აი ეს ქვა გარშემო აქვს ეს გვირილასავით, ფოთლებივით. აი გინდაც ეს. ავიღეთ გარშემო აქვს. რომ მოხსნათ ფენა, შეიძლება 1 მეტრი მაინც იყოს კიდევ. ამის ქვემოთ კიდე. ხო.
აი ანუ რაც ზემოთ არის, ქვემოთაც შეიძლება იმ ხელა იყოს დაახლოებით არა? არ ვიცი, გააჩინე ხა კლდის ქანამდე სადაა დასული, რაზე დგას თვითონ კედელი და თვითონ ეს როგორ ვრცელდება იატაკის ფენა. რამდენი რესურსია დახარჯული უბრალოდ ერთ კედლის აშენებაზე. დიახ. და აი შეიძლება კითხვა, რატომ წვალობს ეს ადამიანი ამ ხელა კედელზე? ალბათ მაინც იმას ვფიქრობ, რომ მიწიზურებს და იმას უფრო ბევრად გაუძლო, თუმცა მედეგი იყო ხო და თავისთავად გაუძლო ამდენ 1000 წელს თავი. მაგრამ სად ქონდა ამდენი ცოდნა? ზოგიერთ ადგილებში, მაგალითად, საერთოდ წარმოუდგენელია თანამედროვე ტექნიკის საშუალებით რამის ატანა ქვის და იმის დადება, არა თუ ერთმანეთზე. თანამედროვე ტექნიკა ახლა ამას ვერ ააშენებ. აქ ეხლა კი ააშენებთ, იმიტომ რომ ეხლა აქ ადგილია ისეთი, რომ აქ შეიძლება მოხვიდე. მაგრამ არის ადგილები, სადაც შეუძლებელია უბრალოდ ტექნიკის თანამედროვე ტექნიკის აყვანა, ხო? და ამ ხელა ლოდების აზიდვა და იქ დაალაგება ერთმანეთზე. და იმ ცივილიზაციამ ეს მოახერხა. ნუ მოახერხა, ფაქტის ახეზია. ფაქტის ახეზია. ტერასულია თუ ვატყობთ, ზეგანია და ზეგანზე იყო სავარგულები. ხო. ჩათვალეთ რომ სამეურნეოს ყველაფერი და თვითონ ადგილი რომ სწორი ადგილი გამოეყენებინათ და არ დაეტვირთათ, თან პლუს დაცვა იყო, უფრო დაცულია კლდეში წყლის მხრიდან, ცალმხარეს შემოსაზღვრავდა უფრო დაცულია. შეუიარაღებელი თვალით ასევე რთულია დაინახო გამოქვაბულები, რომელიც აქ განლაგებულ კლდეებშია გამოკვეთილი. ნასახლარების არსებობას ვერც კი შეამჩნევთ, რადგან აქაურობა გარემოსთან ქამელეონივითაა შერწყმული და ამ ნაგებობების კამუფლაჟის დაძლევა მხოლოდ ახლოს მისვლით თუ გახდება შესაძლებელი. ეს კიდევ ერთი საცხოვრებელი კომპლექსია. ყველაზე საინტერესო და საოცარი არის ის, რომ ეს კომპლექსები ფაქტობრივად არის ძალიან ვრცელი და დაყოფილი ოთახებად. სავარაუდოდ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ აქ საკმაოდ მდიდარი ხალხი ცხოვრობდა და ჰქონდათ არა პატარა მიწურები ან რაიმე მსგავსი, არამედ ძალიან დიდი სასახლის მაგვარი საცხოვრებლები. აი ეს უკვე მეორე ოთახია, მეორე ოთახში გადავდივართ და საინტერესოა კიდე ის, რომ აი ამ სისქე კედლებით რატომ იყო ეს ერთი საცხოვრებელი კომპლექსი ერთმანეთისგან გამოყოფილი. რა დანიშნულება ჰქონდა ამას, ეს ჩვენ დღემდე არ ვიცით. შენობების არქიტექტურით თუ ვიმსჯელებთ, ისინი უძველეს მეგალითურ ეპოქაში უნდა იყოს აგებული. აი ეს კიდევ ერთი საკმაოდ დიდი დარბაზია და თითქმის ყველა სიმაგრე იქნებოდა ეს თუ ვთქვათ სახლი ან სასახლე ხევის გასწვრივ იყო სიგრძეზე ჩაყოლებით და ყველა სახლს დიდი ალბათობით ექნებოდა ფანჯარა. აი რასაც ახლა ვხედავთ, დიდი ალბათობით ეს არის გალავნები, რომელიც კეტავს ხევს და მტრისგან იცავს თლიან ქალაქს. აი ამის იქით არის კალოები. ნუ ჩვენ ვარაუდობთ, რომ ეს არის კალოები, თორე სინამდვილეში შეიძლება ამას სულ სხვა დანიშნულება ჰქონდა, როგორც რიტუალური, ისე საცხოვრებელი. აი ამ ნასახლარების ირგვლივ მთლიან ტერიტორიაზე, უფრო მეტად ზეგანზე, ხშირად შეხვდებით აი ასეთ წრიულ ქვებს, რომელიც ძალიან მოგაგონებთ ეზოებს, მაგრამ ვარაუდი არსებობს იმაზე, რომ ესენი სინამდვილეში არის იმ ეპოქის და იმ ცივილიზაციის კალოები, სადაც ხდებოდა ხორბლის და სხვა კულტურების გალეწვა. აი ასეთი წრეები
მთლიანად ყველა ზეგანზეა თითქმის განფენილი 90 კილომეტრის მანძილზე და ქმნიან საოცარ ვიზუალს. თითქმის ყველა იმასთან, შინამბოლან ნაგებობასთან არის ეგეთი კალოსავით მოწყობილი. ეზო იყო თუ კალო იყო, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ კალო იყო, იმიტომ რომ მიწათმოქმედთა დასახლება მთლიანად აფხარია. ეს არის მიწათმოქმედთა დასახლება და არის მეცხოველეობის მესაქონლე ტომებიც იყვნენ, რომლებიც ის უფრო სამცხე-ჯავახეთის მხარეს აბულის გარშემო და მთიან მხარეში არის ძალიან ბევრი. და აქეთ ესე იგი უფრო მიწათმოქმედებას ეწეოდნენ. ხო, ესე გამოს, აქ დაიწყო, ჩვენ ესე ვთქვით, რომ აქ დაიწყო მიწათმოქმედება საერთოდ რა, ენეოლითის პერიოდში. აღმოჩენილი არის თქვათ რაიმე ისეთი მაგალითად ხორბლის ან სხვა კულტურების რაც დამტკიცებულია არქეოლოგიური გათხრებით აქვე სიახლოვეში ხრამის შემოსასვლელთან კანიონის გათხრილია არუხლოს გორაზე და იქ აღმოჩენილია გადაჭრილი გორაც იქვია ენდემური ჯიშის მახაზანდურისა და იმის მარცვლები არის აღმოჩენილი სადაც 6000 წლისი რაც დამტკიცებულია ლაბორატორიულად პლუს მე ეს ღვინის წიბწები რო აღმოჩნდა ის საქმეა შორს არ არის ძალიან შორს ანუ ეს ერთი დიდი რეგიონი იყო სადაც მიწათმოქმედება დადასტურებულად არის 8000 წელი მინიმუმ კანიონის კლდეები მთელს სიგრძეზე დაცხრილულია ნასვრეტებით. ეს ნასვრეტები ნახიდურის ქვაბების კომპლექსია. არქეოლოგ ნოდარ ბახტაძის ექსპედიცია ხრამის კანიონის გამოქვაბულებს 1988-2004 წლებში იკვლევდა. სწორედ მისი კვლევების საფუძველზე გამოითქვა ჰიპოთეზები მათ დანიშნულებაზე. ამ ექსპედიციის დროს მოპოვებულმა არტეფაქტებმა დაადასტურა მათი უძველეს ხანაში წარმოშობა. კომპლექსის ქვაბები კანიონის ფლატეებსა და უბნებში რამდენიმე იარუსადაა განფენილი. პირველი იარუსებზე მისვლა, როგორც ხედავთ, არ არის რთული. უფრო მაღალი იარუსებზეც შესაძლებელია მიღწევა, რადგან ისინი ზოგან ბუნებრივ და ზოგან ხელოვნურად გაგანიერებულ ტერასებზეა გამოყვანილი. ამჟამად ამ საცხოვრებლების ძალიან დიდი ნაწილი ჩამონგრეულია და მათ გეგმარებაზე მსჯელობა მხოლოდ შემორჩენილი კონფიგურაციით შეიძლება. ყურადღებას იქცევს ხრამის კანიონის გამოქვაბულთა კომპლექსის ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც შერწყმულია მეგალითურ ნაგებობებთან. სოფლიოს სხვადასხვა ანალოგიური კლდის ძეგლების შესწავლის საფუძველზე აღმოჩნდა, რომ ისინი ნეკროპოლებს წარმოადგენდნენ. აი, ამას მინდა დააკვირდეთ, რა ვიპოვეთ. ასეთები ძალიან ბევრია ამ ტერიტორიაზე და
ჯერ რა თქმა უნდა არ შეგვიძლია ვთქვათ კონკრეტულად რა დანიშნულება ქონდა აი ამ ღრმულს, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, მაგრამ ღრმული კიდევ იმით არის უცნაური, რომ აი ესეთი თითქოს ყურების მსგავსი, კურდღლის მსგავსი ვიზუალი აქვს და ან სავარაუდოდ ეს მშენებლობაში გამოიყენებოდა ხის ძელების დასამაგრებლად, ან მეორე ვარიანტი შეიძლება იყოს ის, რომ ეს არის ტოტემი, რომელსაც ჰქონდა რიტუალური დანიშნულება. წარმართულ ეპოქაში, ადრე ბრინჯაოს ეპოქაში და რა თქმა უნდა ენეოლითურ ხანაში. ამ კლდის ქვემოთ იმალება ძალიან მისტიური რამ. ჩვენ შეგვიძლია მას ქართული სფინქსიც ვუწოდოთ. თავგორგალას გამოქვაბულების კომპლექსია და თვითონ მონუმენტი, რომელიც შეუიარაღებელი თვალითაც მარტივად შესამჩნევია, რომ მას გააჩნია ადამიანის თავის ფორმა. როგორც ჩანს მეგალითურ ეპოქაში, მას საკულტო დანიშნულება ჰქონდა მისი მდებარეობიდან გამომდინარე. ვინც ის იქნებ ძველი ანტიკური პერიოდის შამანები მას რიტუალებისთვისაც იყენებდნენ. ნეოლითის ხანაში, როდესაც ადამიანმა ნადირობასა და შემგროვებლობაზე უარი თქვა და მიწათმოქმედება დაიწყო, გამოქვაბულები ჯერ კიდევ მნიშვნელოვან როლს თამაშობდნენ, როგორც საცხოვრებელი, ისე საკულტო სივრცეები. მიუხედავად იმისა, რომ მინდორში მოყვანილმა მოსავალმა და მოშინაურებულმა ცხოველებმა ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაში ცენტრალური ადგილი დაიკავა, გამოქვაბულები რჩებოდა სიწმინდედ, ადგილად, სადაც ინახებოდა ტოტემური სიმბოლოები, რიტუალური ნახატები და შესაძლოა მკვიდრდებოდა თავად მიწის ნაყოფიერების კულტიც. სწორედ ამ გარდამავალ ეტაპზე მიწის დამუშავებიდან კლდოვანი თავშესაფრის გამოყენებას შორის იბადება პირველყოფილი სოფლის ცივილიზაცია, რომლის არქიტექტურა ჯერ კიდევ გამოქვაბულის ლოგიკას ეყრდნობა. ეს ქოსალარის ტერიტორიაა, რომელიც კავშირშია ზუსტად აი ამ ცივილიზაციასთან და აქ არის უამრავი სიმაგრე და ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია ამ ცივილიზაციის. აქ გვხვდება როგორც 5 მეტრიანი კედლები სიგანეში რა თქმა უნდა, ასევე ციტადელები და სხვა ნაგებობები. ჩვენ ახლა ვეცდებით რომ მაქსიმალურად შევისწავლოთ თითოეული ქვა, თითოეული მენჰირი და მივიდეთ რაღაც გარკვეულ რეზულტატამდე. ვაგრძელებთ მოგზაურობას.
ხრამის ხეობა ამ ტერიტორიაზე ყველაზე უკეთ იშლება. მდინარის ორივე მხარეს გამფენილია ნასახლარები, ციხესიმაგრეები და ნაგებობები. მოკლედ, აქ მთელი დაკარგული ცივილიზაცია იყო. და ეხლა მინდა შეხედოთ აი ამ გრანდიოზულ ნაგებობას, რომელიც პირდაპირ მეტყველებს თუ რა ცივილიზაციასთან გვაქვს საქმე. ქვების ზომას დააკვირდით და დააკვირდით აი იმ დეტალს, სადაც ძალიან კარგად ჩანს სალის ესე ვთქვათ ნიშნები. რითაც ამ ქვებს ესე ვთქვათ ასწორებდნენ. აქ რო ჩატარდეს სრული არქეოლოგიური გათხრები, დარწმუნებული ვარ და ეჭვიც არ მეპარება იმაში, რომ ინკების ცივილიზაციაზე ნაკლები ამბავი და სურათი არ გვექნება ამ ტერიტორიაზე. მაჩუ-პიქჩუს აღმოჩენა არ უკავშირდება გათხრებს ტრადიციულად გაგებული არქეოლოგიური სამუშაოების სახით. მაჩუ-პიქჩუ სინამდვილეში აღმოჩენილი იყო 1911 წელს ამერიკელი ისტორიკოსისა და არქეოლოგის ჰაირამ ბინგემის მიერ. ბინგემი ერთ-ერთ ექსპედიციაზე იმყოფებოდა პერუში ინკების დაკარგული ქალაქის საძიებლად, როდესაც ადგილობრივმა გლეხმა მას გზა უჩვენა მაჩუ-პიქჩუმდე. ეს იყო იმ დროს ნახევრად მცენარეებით დაფარული ნანგრევები. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბინგემმა მაჩუ-პიქჩუ არქეოლოგიური მეცნიერებისთვის გახადა ცნობილი. თუმცა თავად პერუელებისთვის ადგილი სულაც არ იყო დაკარგული. ადგილობრივ მოსახლეობას ყოველთვის ახსოვდა მისი არსებობა. ამის შემდეგ კი დიახ, დაიწყო სისტემური გათხრები და სარესტავრაციო სამუშაოები, რომელმაც ქალაქის სტრუქტურა და კულტურული მნიშვნელობა უფრო ნათელი გახადა. ჩვენ კი წარმოიდგინეთ, რამხელა სიმდიდრესთან გვაქვს საქმე. მაჩუ-პიქჩუ მე-15 საუკუნეში დაახლოებით 1450 წელს აიგო. ეს პერიოდი ინკების იმპერიის გაფურჩქვნისა და ტერიტორიული გაფართოების დრო იყო. სწორედ ამ დროს აშენდა მაჩუ-პიქჩუ როგორც სავარაუდოდ იმპერატორის პირადი რეზიდენცია, რელიგიური და ადმინისტრაციული ცენტრი. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ ახლა სად მე-15 საუკუნე და სად მეგალითური ეპოქა. მაჩუ-პიქჩუ, რომელიც მე-15 საუკუნეში აიგო, როგორც ამას ისტორიკოსები გვიყვებიან, გამოირჩეოდა ზუსტი პოლიგონალური ქვების წყობით. აქ კი პირდაპირ უმაგრებლად ამ ზომის ქვები ერთმანეთზე არის დაშენებული. ცხადია, რომ ორივე მშენებლობის სტილი უნიკალურია. მაგრამ ეს იმაზეც მეტყველებს, რომ ჩვენი წინაპრები ამ უნიკალურ ტექნიკას გაცილებით უფრო ადრე, თითქმის 1000 წლეულებით უსწრებდნენ. მიუხედავად მრავალრიცხოვანი კვლევებისა და თანამედროვე ტექნოლოგიური პროგრესისა, დღემდე ერთ-ერთ ყველაზე ამოუხსნელ არქიტექტურულ საიდუმლოდ რჩება ის, თუ როგორ ახერხებდნენ უძველესი ცივილიზაციები მრავალტონიანი ლოდების და ქვების ერთმანეთზე ასე ზუსტად მორგებას, სრულიად მშრალი წყობით, ყოველგვარი შემაკავებელი მასალის გარეშე. აი ეს გიგანტი ნახეთ უბრალოდ. ნახეთ რა ზომის ქვა არის, მოტანილი, დამუშავებული, იმიტომ რომ აშკარად ეტყობა, რომ ეს ნაწილი არის დამუშავებული. არ ვიცით დღესდღეობით რისთვის გამოიყენებოდა და რა დანიშნულება ჰქონდა ამ ქვას. შესაძლებელია სამშენებლო მასალაც იყო. მაგრამ ფაქტია, რომ ამ კოლოსალური ზომის ქვებს ისინი ეზიდებოდნენ და შემდეგ იყენებდნენ შესაბამისი დანიშნულებისთვის.
საკმაოდ დიდი სივრცე იყო ამ შენობის ქვემოთ, რომელიც ახლა ესეთ მდგომარეობაშია ჩაქცეულია მთლიანად. იმ ეპოქაში ნეკროპოლებს ასეთი სტილში აგებდნენ გარდა იმისა, რომ ქვაბებში და ისეთ მსგავს გამოქვაბულებში იყო ნეკროპოლები განთავსებული საცხოვრებელ სახლებთან ერთად. ზეგანზე ძველი სამეურნეო ნაკვეთების კონტურებიც ჩანს. ზოგიერთი მათგანი ბრინჯაოს ხანის ნახატებს გავს. ბრინჯაოს ხანაში კლდეზე ხატვა ფართოდ იყო გავრცელებული ევროპაში. ამ გამოსახულებების შემხედვარე შეუძლებელია არ გაგვახსენდეს ნასკას გეოგლიფები. პერუს სამხრეთით ნასკას უდაბნოში მდებარე უზარმაზარი გეოგლიფების კომპლექსია, რომელიც ძველი წელთა აღრიცხვით 500 წლიდან ახალი წელთა აღრიცხვით 500 წლამდე პერიოდში შეიქმნა. ეს უნიკალური ნახატები, რომლებიც მხოლოდ ჰაერიდან ჩანს სრულად, მოიცავს 300-ზე მეტ გეომეტრიულ და ფიგურულ გამოსახულებას. მათ შორის ცხოველებს, მცენარეებსა და ადამიანის ფიგურებს. აქ კი ნაკვეთები ერთმანეთისგან ბაზალტის ყორეებითაა გამოყოფილი. უძველეს ცივილიზაციათა აბსოლუტური უმრავლესობა მორწყვით მიწათმოქმედებაზე იყო დაფუძნებული. ეს იყო მათი ეკონომიკის, პოლიტიკისა და კულტურის საყრდენი. მორწყვითი სისტემა მათ საშუალებას აძლევდა თუნდაც მშრალ გარემოში ეწარმოებინათ სტაბილური სოფლის მეურნეობა. თუმცა გვხვდებოდა განსხვავებული მეთოდებიც, მაგალითად ზაგრუსის მთისწინეთი, ნეოლითური პერიოდი, სადაც მიწათმოქმედება მხოლოდ წვიმის სეზონზე იყო დამოკიდებული. აქ კი ყველასგან განსხვავებული უნიკალური მეთოდის მომსწრენი ვართ. სახეზეა ურწყავი მიწათმოქმედება. ეს რელიეფის თავისებურებიდან გამომდინარეობს. მდინარე, როგორც ხედავთ, 300 მეტრის სიღრმეში მიედინება და ფაქტია, მას სარწყავად ვერ გამოიყენებდნენ. ნაკვეთების ამ დაგეგმარებით ამ ცივილიზაციამ ეს პრობლემა გადაჭრა. როგორც ჩანს, უზარმაზარი ყორეები ნესტს ინახავდა, რაც მცენარეულობას ანვითარებდა. შემდეგ ეს მცენარეები ქარისგან იცავდა ნაკვეთს და ჰაერის კონდენსირებასაც ახდენდა. შესაბამისად, ინარჩუნებდა ტენიანობასაც. წარმოიდგინეთ, მათ შექმნეს უპრეცედენტო მასშტაბის წყლის დამჭერი მექანიზმი. ბადე, რომელიც ამ უშეღავათო მიწაზე წყალს ინარჩუნებდა და აი ამ ხრიოკ ადგილებში მიწათმოქმედების საშუალებას იძლეოდა. მსოფლიოს მასშტაბით შეიძლება ითქვას, რომ ეს სისტემა, რაც მაშინ ამ ცივილიზაციას ჰქონდა, იყო უნიკალური. ძალიან უცნაურადაა განლაგებული ნაკვეთები ზეგანზე. თანამედროვე იმას თუ შევადარებთ, აბსოლუტურად შეუძლებელია, რომ დაგეგმარებული იყოს, სწორად უნდა იყოს რა წესით, მაგრამ თანამედროვე ადამიანი ესე გეგმავს ყველაფერს და აქ სულ სხვანაირად არის. თითქოს ნახატებიაო.
უძველეს დროში შექმნილი მენჰირები ამ ადგილის მთავარი მისტიური და იდუმალებით მოცული თილისმებია. მენჰირი ეს არის ვერტიკალურად აღმართული უზარმაზარი ქვა, რომელიც უძველესმა ხალხებმა განათავსეს მიწაზე ჯერ კიდევ ბრინჯაოს ხანამდე და რომლის ზუსტი დანიშნულება დღემდე საიდუმლოდ რჩება. მისი უბრალოება ეწინააღმდეგება მის გარშემო ჩამოყალიბებულ მისტიკას. მენჰირები თითქოს უსიტყვოდ საუბრობენ დროზე, რომელსაც მათმა მდუმარე სილუეტებმა გაუძლეს. ბევრს სჯერა, რომ ისინი ასტრონომიული კალენდრების ნაწილი იყო, ან საგანგებო რიტუალების, მკვდართა პატივისცემისა და ღვთაებებთან კავშირის ღრმად სიმბოლური წერტილები. მათი მისტიურობაც სწორედ ამ გაურკვევლობაშია. ეს ჭივჭავის მენჰირია. მასზე შემორჩენილი გამოსახულება, დააკვირდით, ეს გამოსახულება ხარის თავი უნდა ყოფილიყო. აქ ძალიან კარგად ჩანს მისი რქები, თვალები, ხარის თავის წინა ნაწილი ცხვირი და რა თქმა უნდა ყურები. რა თქმა უნდა შეუმჩნეველი რჩება მაინც შეუიარაღებელი თვალით ამის დანახვა შეიძლება საერთოდ ვერც კი შეამჩნიო, იმიტომ რომ ძალიან ცუდად არის შემორჩენილი, მაგრამ მეცნიერების აზრით თავდაპირველ გამოსახულებაში უნდა ყოფილიყო მთლიანად ამ მენჰირზე გადმოკიდებული ეს ხარის ტყავი. მეგალითურ ეპოქაში მსგავსი გამოსახულებები დაკავშირებული იყო მიწათმოქმედების კულტურასთან და მათ ღვთაებებთან და ესეც გახლავთ ერთ-ერთი ნაყოფიერების ღვთაება. ამ მენჰირის უკანა ნაწილში არის ასევე ძალიან საინტერესო გამოსახულება, რომელსაც ახლა გაჩვენებთ. ამ მენჰირის უკანა ფასადზე ზუსტად გამოსახული არის სავარაუდოდ ვარსკვლავური ცა. დააკვირდით ამ ნაჭდევებს, რომელიც მთელს ფასადს მოუყვება და როგორ შეგვიძლია ჩვენ ზოგადად ვივარაუდოთ, რომ შეიძლება იყოს გამოსახული ვარსკვლავური ცა. აუცილებლად უნდა დავაკვირდეთ ამ ნაჭდეურების განლაგებას, თუ რომელიმე მათგანი ჰგავს ან დიდი და თვის თანავარსკვლავედის ან თქვათ ორიონის გამოსახულებას, ის აუცილებლად დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ვარსკვლავური ცა. მაგრამ სამწუხაროდ რახან ბოლომდე არ არის შესწავლილი ეს მენჰირი, ჩვენ ამის თქმა მხოლოდ ვარაუდის დონეზე შეგვიძლია და რატომ გამოსახავდნენ ზოგადად მეგალითური ეპოქის ხალხი ვარსკვლავურ ცას მენჰირებზე. ზუსტად ვარსკვლავები იყო ის ობიექტები, რომლითაც ისინი ადგენდნენ როგორც სეზონებს, ისე ამინს და ისე ორიენტაციას. შესაბამისად მათთვის ძალიან საკრალური და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ყოველივე. სხვადასხვა ეპოქის ხალხისთვის ციური სივრცე წმინდა და საიდუმლო სივრცედ აღიქმებოდა. სწორედ ამიტომ მენჰირზე შემორჩენილი წრიული ჩაღრმავებების დანიშნულების შესახებ ერთ-ერთი შესაძლო თეორია მათი ვარსკვლავურ ცასთან კავშირის ვარაუდს აჩენს. თუ ჩაღრმავებები გარკვეული თანმიმდევრობით ჯგუფურად ან სიმეტრიულადაა განლაგებული, შესაძლებელია ისინი ცაზე ხედვად თანავარსკვლავედებს ან ვარსკვლავურ რუკას აღნიშნავდეს. მსგავს შემთხვევებს ხვდებით სხვა კულტურებშიც, სადაც პრეისტორიული ქვის ნაგებობები ასტრონომიული ცოდნის მატარებელი სიმბოლოებით იყო დატვირთული.
ეს ნაჭიბჭავარის ტერიტორიაა. Რა თქმა უნდა, ეს ადგილიც ამ ცივილიზაციას ეკუთვნის. ერთ-ერთი მთავარი კერა იყო სხვათა შორის ამ მეგალითური ცივილიზაციის და მინდა დააკვირდეთ აი ამ გალავნებს აბსოლუტურად მთელი ეს საკმაოდ დიდი ტერიტორია მიმოფენილია მსგავსი გალავნებით. როგორც ჩანს, იმ ეპოქაში აქ ხალხი გაცილებით უფრო დემოკრატიულად ცხოვრობდა ვიდრე შუა საუკუნეებში, რადგან თითქმის ყველა უბრალო ნასახლარს ჰქონდა თავისი გალავანი. აქ არის საფლავის ქვები და აქ არის რელიეფური გამოსახულებები, რომლის უმრავლესობა სამწუხაროდ საბჭოთა კავშირის დროს გაიტანეს მშენებლობისთვის და დღეს დაკარგულია. რასაც ჩვენ დღეს გადავაწყდით, ეს არის რამდენიმე რელიეფური გამოსახულება, რომელსაც ეხლა გაჩვენებთ. ეს ნაჭიბჭავარის ეკლესიაა და თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო აი ამ რელიეფურ გამოსახულებაზე. ნახეთ რა საინტერესო გამოსახულებაა, მთელი სცენაა ფაქტობრივად ასახული და რა თქმა უნდა ეს ქვა მთლიანად შემდეგ შუა საუკუნეებში, როდესაც უკვე აითვისა ქრისტიანულმა ეკლესიებმა ის წმინდა საკრალური ადგილები, მაშინ არის სამშენებლოდ გამოყენებული. ჩვენი ვარაუდით ეს არის ამირანის ბრძოლა გველეშაპთან, ეს სცენა არის გამოსახული და მინდა დააკვირდეთ აი ეს ხელები, ხედავთ თქვენ, აი ეს ჰუმანოიდი თვალები, პირი, ფეხები როგორ აი მოუყვება, ნახეთ. და აი ეს გველი უნდა ნახოთ აუცილებლად, გველეშაპთან ბრძოლის სცენა, როგორც ქვესკნელთან ბრძოლის სიმბოლო. ეს მეორე ჰუმანოიდი გამოსახულება უნდა იყოს რა თქმა უნდა ამირანის ძმა. ეს არის წარმართული ეპოქის ჯვარი, ქრისტიანობამდელი ჯვარი გახლავთ და ასეთი ჯვრები ხშირად ხვდება ხეთურ სტელებზე და ხეთურ მენჰირებზე. მეტიც იმდენად მრავალფეროვანია ეს გამოსახულება, რომ ჩანს ამირანის ძაღლიც, გოშია. თვითონ ეს რას გამოხატავდა, ხო? მითოლოგიურად ეს იყო ღმერთკაცი, ნახევრად ღმერთი ამირანის ბრძოლა ქვესკნელთან, როგორც გველის სიმბოლოსთან. და ასეთი რელიეფური გამოსახულებები ამ ტერიტორიაზე უნდა ყოფილიყო, ჩემი აზრით, საკმაოდ ბევრი. ეს ნახევარია სამწუხაროდ, კიდე გრძელდებოდა. დღეს დაკარგულია ეს რელიეფური გამოსახულებები. ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ ახლა სხვა ლოკაციებზე და უნდა ვნახოთ კიდევ ერთი მსგავსი ძალიან საინტერესო სტელა, რომელზეც შემდეგ მოგახსენებთ. აი ნახეთ, აქაც რა მხელა კედლებია. ეს ყველაფერი აბსოლუტურად მეგალითური ეპოქისაა. აი ნახეთ, კიდე აქ რა ვიპოვეთ. ეს არის სავარაუდოდ ან მენჰირი, ან საფლავის ქვა, რომელზეც გამოსახულია ფრინველი თავისი ფეხებით და კარგად ჩანს მოკლედ ეს. ასევე ამას აქვს თავისი ჩაღრმავება, ზუსტად არ შეგვიძლია ვთქვათ რა დანიშნულება ჰქონდა ამას, მაგრამ ფაქტია, რომ მას კონკრეტული ფუნქცია ჰქონდა. და ასეთები ამ ტერიტორიაზე ხშირად გვხვდება ხოლმე.
აი აქეთ კიდე ძალიან საინტერესო რამეს გადავაწყდით. ეს გახლავთ ქალის და კაცის რელიეფური გამოსახულება. და რა თქმა უნდა ესეც გახლავთ წინარე ქრისტიანული ეპოქა. ეს ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ იმითაც თუნდაც რომ მათ მოკლე ტუნიკები აცვიათ და ქრისტიანული კულტურა მოკლე ტუნიკებით ზოგადად ნაკლებად გამოსახავდა მსგავს რელიეფებს. ისინი გამოყოფილნი არიან ერთმანეთისგან და მინდა დააკვირდეთ მამაკაცს ძალიან კარგად ჩანს, აი ხმალიც კი აქვს გვერდით მომარჯვებული. ასევე აქ ხდება ისევ და ისევ ჯვრის ფორმის გამოსახულება. რა თქმა უნდა, ესეც არ არის ქრისტიანული ეპოქის და მამაკაცი და ქალი ერთმანეთისგან გამოყოფილნი არიან ასეთი გრძელი ზოლით. აი აქ კიდე ეს ქალის გამოსახულება გახლავთ. შესაძლებელია ეს ყოფილიყო საფლავის ქვა იმ ეპოქისთვის. ზუსტად ასეთი სტელები არის ასევე სამშვილდის ნაქალაქარში და არმაზის მუზეუმის შესასვლელთან. რაც იმაზე მეტყველებს, რომ იმ ეპოქაში მთლიან ამ ტერიტორიებზე ერთგვაროვანი კულტურა ცხოვრობდა. კულტურა, რომლის შესახებ და ცივილიზაცია, რომლის შესახებაც თითქმის არაფერი არ ვიცით. აი აქაც ნახეთ ახლა დააკვირდით უბრალოდ რამხელა ტერიტორიაზე არის ჩაქცეული მთლიანად ეს კომპლექსი. სავარაუდოდ ეს არის დიდი მოცულობის შენობა, რომელიც მთლიანად არის ჩაქცეული და აი აქ ჩანს სიღრმე ამ ტერიტორიაზე 40-ზე მეტი სიმაგრე და ნაგებობაა, რომელიც ენეოლითის ხანიდან გვიან ბრინჯაოს ხანამდე და შემდეგ კიდე მე-15 საუკუნემდე გრძელდებოდა აქ ცხოვრება. ამ მასშტაბებით, ამ პატარა ადგილზე ასეთი სიმჭიდროვით განსახლება მსოფლიოში წარმოადგენს უპრეცედენტო მაგალითს. ეს არის ცივილიზაცია ფაქტობრივად, რომელსაც მსოფლიოში ანალოგია არ ჰყავს. რამაიძულა ბრინჯაოს ხანის ცივილიზაციას მიეტოვებინა ეს უზარმაზარი კომპლექსი. ეს იყო ბუნებრივი კატაკლიზმების გამო თუ მტერის, რომელმაც მათ სხვა გზა არ დაუდოვა. ეს დღემდე არ არის გამოკვლეული, რის გამო დაიწყო მათი დიდი მიგრაცია.